მოხდი კადრში. უბრალოდ მე მინდა რომ ჩვენი დრევანდელი საუბარი უფრო კითხვა პასუხის რაღაცა მეგობრული რჩევების გარკვეული პროპაგანდას ემსახურება. სადაც მიუწდები არ გაგახარებ. უზრდელები ხართ, თამხედები ხართ, საქართველოს მოღალატეები ხართ. შემოგდავნილი რუსის აგენტიას ივანიშვილი და ვინც იმასთან ხარდამჭერ იმას არ აწყობს, ყველა თაღლითები და ყველა საქართველოს მოღალატეები ხართ. ყველა ამ პარტიის წარმომადგენელი გამოდის და ყველა მეგრელის ჩანდება არ გადავიღოთ არ გადაგანდოთ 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 ეს მიუჩაროა. ჩენ დიდაზიკა მომდერე.